ახლა ვარ 3000 რამდენზე? 3200 მეტრზე. საძელეზე. Da, ორი რამე მოხდა ახლა აქ. Პირველი ვივა და ილია ყველაზე მაღალ სიმაღლეზე, ალბათ სადაც ოდესმე დალეულა და მეორე. ყველაზე მაღალ სიმაღლეზე ჩაწერილი ტესტ დრაივი გვაქვს დღეს. 3040 მეტრი. Ნუ საქართველოში ვამობ რა, საქართველოში ყველაზე მაღალ სიმაღლეზე ჩაწერილი ტესტ დრაივი და ეს ყველაფერი Volvo-ს mini საოჯახო SUV-ით. Ca să ხა საძელეზე ასვლა. Volvo-ში მითხრეს, რომ ნებისმიერ ადგილას შემეძლო ეს ავტომობილი გამეტესტა, რადგან ეს იყო ავტომობილი, რომელშიც შეგიძლია ჩაისვა ოჯახი და წახვიდე საპიკნიკოდ, სადაც გაგეხარდება. Ხო და მე მინდა რომ საძელეზე გავტესტო ეს მანქანა. Ik minda amis review gavaketo. Ogon erti shezgudva gamiketes ro shinauri tskhovelebi ar sheizda mankanashi, amitom Sandro ver tsamoviqvane da marto me dabiglu tsamovedit. Lamazia oheri. Ai, ori ata svida smetrze amovedit. Ceni patara volvoti. Da, vodi eha ceva jamot. Rad sam gzaze ia ceni aman canam. Pirul ce mi-a dat cu arot zalian comportul la da, cargat dadis. Mancana și zedimet ihma arari, ies gzașit sau nișne, albat ceas oameni video și pe montajevi, magram. Garda magisa, zalian moment sonaru automatura, dacă te uzi beuragața, smagalitat, agmarcez da, agmarcez, gaz sa regulireps. Anu, rode sa agmarcez mi dihad, da, gaz sa cuebi, titkos gazis pedali, gazis pedali znobi aruba iculeba ora, zedimet gaz armigat seminep, smoklebdro, tabuk sau de da icualo. Da, agmarcez muhruc stau isit, stau sa nu, nela ceasulis funcții șartu argicirdeba. Vodi ha tot design zemin, da, vila para, coi mitoru aset headze, albat ger ar vila para, ki arazos mancanis design ze. Zalian momtons, ana sa camis ina modeli gada rebuli, ara restyling, e sugu restyling, e da, beuira mie șesulili. Simart la gitra, ara restyling, it's cargi mancana, e ro magram, ak da hoț ilia, i se tira gace, biraze, stuiro, ok, e sruga, mosore, zanka ia. Pirul rik și Google sistema, ak enia da, anu Android sistema, aris chatarili computer și da, e zalian confortul ia, imitoro, șesabam sa Google me pismo coba, telefon studa, ca și rep, tweetonme, ședis sistema, telefonul anu tahmoba ce de bara gace, da, tweetonme ședis sistema, telefonul da, Google Maps ghiacti urebs, da, internetis hotspots ghirtaus, ro, internetis ageba șezulos mancanam, raz zalian confortul da, cargia, zedmeri ceali ci argiceus, da, gehmare bakola na iratro mancanam arto. Magram, ho, design ze un amela para cara, zalian muntos, raga da gimalot, da, futuristul ia, magram, mancanis sahia, raz da carguli. Ai, Tesla ro gamovida da titkos mankanis sakhe ro dakarga. Tavidan ro ari efekturi tsotakhani da me ro khvtebi ro banzia. Egeti ar aris es ra. Amis dizaini qidvidan sam dgheshi ar banzdeba. Ara, zalian kargia, zalian momtsos, gansakutrebit feri ukhteba da diskebits rogoria itsi SUV ro aris magashi jdeba diskebi, magram tan futuristulia. Მოკლედ კარგი მანქანა არა. Ძალიან მომწონს ისევ ეს მარტივი ფარები, ზედმეტი 10000-ობით რაღაც კრისტალის გარეშე. Გრილი არის საკმაოდ კარგად გაკეთებული, ნანორობოტებისგან აგებულ რაღაც materiaz gaus, რომელიც თითქოს უნდა მოძრაობდეს, anu electronuli gegoneba grili, iseti dizaini aქვს და ყოჩახ კარგად არის მიღწეული ეს ყველაფერი. Კანტების გაკეთება არ დააკლეს, იმიტომ რომ თანამედროვე მანქანებში წარმოების ეკონომიის მიზნით კანტებს აკლებენ ხოლმე, ვიცი და მანქანები ერთნაირად ბრტყელი და უემოციოა, აქე გარგვაქვს და ეგ ძალიან მომწონს. Საბარო იყოს აქ, დიდი ალბათობით იტყოდა რომ რამ ხელა სარკი აქვს და მართლა დიდი სარკი აქვს. Vor ხვდები ასეთი ბუთკუჩა სარკე რასაჭირო იყო, მე არ მომწონს. Აი ეს რო ცოტა სხვანაირი იყოს, გამისორდებოდა. Მოყვება ხარხნულად აი ეს სადგამები, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ დამატებით რაღაც ავტომაგეტის ყიდვა არ გიწევს თავისი არის და
იდეალურად ჯდება ზეთ. სხვათა შორის სიარულისას არ ხმაურობს, რაღაც წვილის ხმა არ აქვს და ეგ მომეწონა, იმიტომ რომ ამ სადგრამის პრობლემა ძირითადად ისაა ხოლმე, რომ გადაადგილებისას მაღალ სიჩქარეზე წვის. ეხა მინდა უკვე ინტერიერზე მოგიყვეთ რაღაცები, იმიტომ რომ ინტერიერში არის ნამდვილად რაღაცები სასაუბრო ამანქანაზე, რაზეც ყურადღებაა გასამახვილებელი. Მოკლედ, ეს არის სალონი. სალონში გვაქვს კომბინირებული სავარძლები, ტყავის შემცვლელისა და ალგანდარი. ხო, ტყავის შემცვლელი ყენებს ვოლო უკვე დიდი ხანია, იმიტომ რომ ცხოველებს უფრთხილდება და ასე უფრო ჰუმანურია. როგორც ყველა ვოლვოში სიჩქარის გადამრთველი გვაქვს აქ. აქ არის ესეთი პუროიანი სიჩქარის გადამრთველი, რომელიც საკმაოდ კარგია, კარგად იგრძნობა ხელში. დახვეწილია უკვე აქ. წინა ვოლვოში არ მომწონდა მე, რომ როდესაც დეშიგინა ერიდან გადააგდო პირდაპირ ჯერენში გადადის, მერე დეშენ ორჯერ უნდა გადაგეტანა და აქ უკვე დახვეწეს და გადმოწევ კარგად და პირდაპირ დეში გადმოდის, ეს ძალიან უწევს. კაფოლდერები გვაქვს, გვაქვს აქ ტელეფონის სატენი და ასადები ერთდროულად, დადებ ტელეფონს და თან გიტენის, ორი სათვალის დასადებია, მარჯვნივ და მარცხნივ და ეს ძალიან კარგი მიგნება, იმიტომ რომ სათვალის დასადებია ისეთი, რომ დაფარება არ ჭირდება თავის და ძალიან კომფორტულია. აი მაგალითად ეს მორჩია, დავდე სათვალე და ისია გაკეთებული, რომ არ იმოძრავებს სათვალე წინ და უკან და ყველაფერი კარგია. რაც ძალიან მომწონს, მულტიმედია არის უმარტივესად გაკეთებული. ხმის ასაწევ დასაწევი აქ არის მამაპაპური ჯიგრული სატრიალებელი და ძალიან კარგია. მუსიკის გადართვა გზავს აქ ინა შეუძლია, ხოლო მძღოლს საჭიდან შეუძლია ამ ყველაფრის კონტროლი. მულტიმედია ძალიან დახვეწილია, ტაჩი ფანტასტიურად მუშაობს. ცოტა განსხვავდება წინა ვერსია მულტიმედიიდან, რომელიც სხვა ვოლვოებში იყო სადა, რომელიც ჩვენ ქონდა, იმიტომ რომ აქ უფრო მინიმალისტურად და მარტივად არის ყველაფერი გაკეთებული. თუმცა მე მომწონს, ძალიან კარგია. თითოეულ ოფციაზე შეგიძლია გადახვიდე, გაასლაიდო და ქვე ოფციებს გიჩვენებს. აი მაგალითად მეპია პირველი აპლიკაცია. აქ მეპზე არის გამოტანილი, რაც ძალიან საჭიროა, ბენზინგასამართსადგურები, დააწვევი და პირდაპირ გახსნის მეპს და დაიწყებს ბენზინგასამართსადგურების მოძებნას. ეს არის ძალიან კარგად მოფიქრებული. ყოჩაღამის UX-ის გამკეთებელს, ან მართლა ძალიან კარგია. თუ გინდა რომ კლიმატი აკონტროლო, დაბლა აღილაკი და დააწვევი და ამოვა მთლიანი კლიმატის სისტემა, ესეც ძალიან კარგია. საკმაოდ კარგად არის და მარტივად ყველაფერი გაკეთებული. შეგიძლია ჩართო რადონეზეც გინდა ხელოვნურად, ან უბრალოდ მაქსი, ან შეგიძლია დააწვი ავტოს და ჩართება ავტომატურად, რა თქმა უნდა, კლიმატ კონტროლის ტემპერატურაზე დაყენება. Ну, კლიმატ კონტროლი ჩართება. Site და Uber-ოს Air-მა, ეგეც ძალიან საინტერესო და არის გაკეთებული. და აქ შუაში ღილაკი, შეიძლება ზემოთ, ქვემოთ რაღაც შუაში და ასევე არის ღილაკი ავტო, რომელიც თვითონ გაანაწილებს სითბოს და ან სიგრილეს მანქანაში და ესეც ძალიან კარგია. ყველაფერი უმარტივესია. რაც განსაკუთრებული და აღსანიშნავია მანქანაში არის, რომ Air Quality აპლიკაცია აქვს. ძალიან მაგარია. მოკლედ, Air Quality აპლიკაციაში არის ეგეთი რაღაცა, რომ ნუ ჰაერის ხარის სხვა ხდება მანქანის გარეთაც, შიგნითაც თუ ლოკაციის ნებართვას მიცემ. მაგრამ ასევე ხდება T-Rains, ანუ ზედა მიწის ზედაპირის გარეთ. ახლა ამ წუთას აგვეუბნება, რომ სადაც ახლა ჩვენ ვართ, არ არის ხეები, ბალახი არის ძალიან დაბალი და სხვა მცენარეებიც ძალიან დაბალია. ანუ მეპის ლოკაციით იღებს, სადაც დახარ, მაგის მიხედვით გეუბნება იქ როგორი სიტუაციაა. ჰაერის ხარის გეუბნება ძალიან დეტალურად, მაგალითად PM მონიტორი ხოთ PM-ი, არ ვიცი მაგალითად რა არის, მაგრამ თავარია რომ გიწერს აი ეს მაჩვენებელი, რამდენად კარგი და მიზანშეწონილია ჰაერში. რაც ვიცანი არის N2, რომელიც არის აზოტის ოქსიდი და ნულია ახლა აქ სადაც ვართ. O3 არის 112 და moderate არის, ანუ O3 ოქსიგენია. SO2 სიმართლეთა თავის ამარა, CO2 good მდგომარეობაში, ანუ ძალიან დაბალი, 157 არის მეტ კუბში. ძალიან კაია, ანუ ეს ძალიან კაია. თბილისში უნდა ვნახო, უგვენა ხერთი ეს რა. და მანქანაშიც კარგი ჰაერი გვაქვს, იმიტომ რომ ამ მანქანას აქვს სისტემა სპეციალური, რომელიც ფილტრავს ჰაერს და გარეთ შეიძლება Volkswagen-ი დიზელის უკან მიდიოდე, როგორც მასკმა თქვა. Volkswagen-ი დიზელის უკან მიდიოდე და შენ მანქანაში კარგი ჰაერი გექნება რა. ხო, დანჩენი, ეხა გადავიდეთ უკვე სასიამოვნო ფიჩერებზე, რომელიც აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ Type-C შესაძლებელი აქვს აქ. ორი, იმიტომ რომ უკვე ახალი მანქანა ეს და რაღაც დროს USB-ა, Type-C-ზე გადავედით, ასევე გვაქვს ეს
tamteni da sigaretes tsasakidebeli agar ari imitom rom dghesdgheobit mankanebshi egeti trendia ro sigaretis agar unda moziyo da shesabamisat agar tsaperfleebs aketeben da agar sigaretis mosakidebels kho ar vitsis ramdenat kargia tu tsudia materialebi sakmaot kargia zalian momtson sadats plasmasi unda gamoeqedebinat zalian utslauri materiaa gamoqenebuli romelits tan lamazia da tan khelis gadasmisas faktura ak tavisi romelsats titebit gzlobda es kargia da moudebshi unda shevidet auzlebdat mankanis moudebshi imitom rom beuri kontrolis da usaptkhoebis ficheri ak magalitad rogorica tavisit damukhrucheba zolebis miqola anu rodesats zaze midikhar tu mosakhoev tsimtsimas ar chartav da tsvilob ro zoli sheitsvalo khelchi vibratsias gazlebs da khels gishris ro zoli sheitsvalo es zalyan kargia vits telefonshi iqurebit kholme khshilat rasats ძალიან მეწინააღმდეგეები არ შეიძლება არავის შემთხვევაში საჭესთან ტელეფონის მოხმარება. ანუ ეგ არის ძალიან ცუდი თვისება თუ ვინმეს აქვს და ჩვევა და აუცილებლად გადასაგდებია, იმიტომ რომ ეგეთი რამე არის დაუშვებელი ჩემი აზრით. Driving mode-ში არის ერთი ძალიან საინტერესო ფიჩერი, რომელსაც off-road mode-ი ჰქვია. ეს უკვე გითხარით, რომ როგორ მუშაობს და აგიხსენით და მოქმედებაშიც განახეთ. Driver support-ის რამდენიმე ფიჩერი აქვს, როგორც არის მაგან, ნუ lane keeping-ი, ანუ ხაში როგორ ტოვებს და ასე შემდეგ. მის სისტემი ძალიან ამაყობს ხოლმე Volvo. აქ ის სისტემა არ გვაქვს, რომელიც sedan-ში ქონდა, Harman Kardon-ი არის. როგორც Volvo-ში გავარკვიეთ, ის უფრო მაღალი დონის სისტემაა და კი ბატონო, ხმაზეც ეტყობა, რომ ის მართლა ძალიან მაგარი იყო. ესეც კარგია. Harman Kardon-ი მართლა კარგია, მაგრამ ის ვაფშე სხვა დონე იყო რა. Ნუ Wi-Fi აქვს მანქანას და ტელეფონი შეიძლება ინტერნეტი მიცეს, ძალიან კარგია. ზღოლის პროფილი შეიძლება გააკეთო და რომელი ზღოლის ჩაჯდება შეიძლება იმის პროფილი აირჩიო და შესაბამისად მანქანას მოგარგებს. და ხო, SIM კარტის ჩასადები აქვს კიდე რა. Ну, Google-ის აკაუნთი რა თქმა უნდა შეიძლება დაამატო და რაო რეკლამებიო? რეკლამებს გაჩვენებს? მანქანებში რეკლამები შემოიტანა ეს? ჩემი რა. Tu home-ზე გინდა დაბრუნდი აქ ღილაკი აქ და შეგიძლია და დააწვიო ღილაკს დაბრუნდები აქვს ასევე გვაქვს Apple CarPlay და Bluetooth-ით ისე კარგად უკავშირდება ტელეფონს ისე მარტივად და კომფორტულად რომ ეს ნამდვილად აღსანიშნავია. კიდე აღსანიშნავია ის რომ როდესაც ტელეფონს დაუკავშირდები ძალიან მარტივად შეგიძლია აირჩიო რომელი ფუნქციები ჩართო ამ ტელეფონზე. აი გამოიტან ლისტებს და სამი ფუნქციაა: ტელეფონი, მუსიკა და Bluetooth-ი უბრალოდ. Bluetooth-ი რაღაც სისტემებისთვის, აპლიკაციებისთვის და ასე შემდეგ შეგიძლია გამოიყენო. მუსიკა თუ გინდა რომ ტელეფონიდან გადაიტანო, დააწვევი და გააქტიურებ და ამ სამიდან ერთის ან რამდენიმეს გააქტიურება შეგიძლია ერთდროულად. ძალიან კაია. ამანქანაში ერთ-ერთი უცნაური ფიჩერი არის ბარათის შესანახი. Ну, მანქანაში ტექპასპორტს ად ვინახავთ ხოლმე აქ. და ვინმე წაიყვანს მანქანა, ტექპასპორტი სად არის, როკითხავს, სამზეური ჩამოწიე. Volvo-ს რო წაიყვანე, ნეტყვირო საბარათეში დევს. აი აქ. აქ შეგიძლია ჩართო ჩადო ტექნიკური პასპორტი და ასევე შენი სოკარის ენერგი კარდი. Всё, მე მგონი აქ ყველაფერი თქვით უკვე ახლა დავიძრათ ჯობია და გავაგზავნოთ გზა, იმიტომ რომ საღამოვდება და იქ რამე დახვდებათ, არ ვიცი. Biglu, წავედით. სანამ ამ ფაზე მივწოცავთ მანქანაში ჰაერის სტატუსი შევამოწმოთ. ჰაერის ხარისხი ძალიან კარგია. მომწონს. Ой, ულამაზესი ხებია გოდი, ულამაზესი. ო, ძალიან კარგი მანქანაა რა. ის მოწონს ძალიან, რომ გზაზე ფანტასტიკურად დადის. აი, რაღაც საოც რა და რო გადმოდიხარ მე ამ გზაზე, აქ თავისაკენ საკეთებს. რა სიჩუმეა მანქანაში, აი არაფერი არ ჭირჭინებს. აი ესე ხო შეიძლება რომ სხვა მანქანებმაც ააცხონ უკვე თავის მანქანები. არ არის საჭირო რომ ყველაფერი პლასმასისგან გააკეთო, ყველაფერი ჭირჭინებდეს და საშინელი ხმები იყოს სალონში. არ არის რა საჭირო და ამ საოცარ და არა ამ ქვეყნიურ ხედზე მინდა შევაჯამო ეს ვიდეო და ორი რაღაცა ვთქვა. ორი. პირველი. წვიმას დაიწყო. პირველი. საოცარი ქვეყანა გვაქვს მეგობრებო. ულამაზესი. ჩემო მაყურებლებმა იცით რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და ასეთი სილამაზე ბევრგან არ მინახავს. მართლა. და მეორე. Volvo-ს საოჯახო SUV X40, რომელსაც მე პატარას ვეძახი, პატარა Volvo-ს. Volvo-ს პატარა
SUV XC40 არის ძალიან მაგარი მანქანა. Anu, შეჯამება, რო გითხრათ პირდაპირ, არის ძალიან მაგარი მანქანა და rato. Პირველი, საოცრად არის ნაკეთები და ამ გზებზე ერთი ჭრიჭინის ხმაც არ გამიგია, რასაც ძალიან ვაფასებ თანამედროვე მანქანებში. Მეორე, ყველაფერი დაბალანსებული, გემოვნებიანი და კომფორტულია. Салонში ადგილი ძალიან დიდია და მულტიმედიური სისტემა არის ფანტასტიკურად გაკეთებული, რაც ძალიან მოწონს, იმიტომ რომ თანამედროვე მანქანებში ყველაფერი უფრო გართულეს. Მესამე. Სუბუკად იმართება, კომფორტულია, კარგია, სამართავად კომფორტული და არც ძალა არ აკლია, როდესაც ტრასაზე მოძრაობ. Და ბოლოს, ყველაზე მნიშვნელოვანი, მეოთხე. Ისეთ ცუდ გზაზე ამოვიდა, ისეთი შეუსაბამო საბურავებით და არც კი დაბუქსავებულა, რომ აღფრთოვანებული ვარ. Არ მოველოდი. Სადამდეც გვინდოდა მოსვლა, იქამდე მოვედით. Კი ბატონო. Და მინდა ვთქვა, რომ აღფრთოვანებული ვარ მართლა. Მართლა. Რა თქმა უნდა, სრულყოფილი არაფერი არ არსებობს მსოფლიოში, თავისი მინუსები ამასაც აქ რაზეც ვიდეოში ვილაპარაკე, მაგრამ ძალიან მაგარი მანქანა. Ძალიან. ძალიან ძალიან მაგარი მანქანა. Მოკლედ, ამ შეჯამებაზე მინდა დავამთავრო ეს ვიდეო. Დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, ვინც აქამდე უყურეთ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დარჩი ჩვენთან ერთად. Მადლობა მინდა უთხრა ჩვენ მეგობარ კომპანიებს, Vivas Soccer-ს და რა თქმა უნდა Leader Sports, ჩვენს მთავარ მეგობარ კომპანიას და ბოლოს, ვინც აქამდე დარჩით, აწი გეცოდინებათ, ვინც გათიშეთ, აწი გეცოდინებათ, რომ ვიდეოს უნდა უყუროთ ხოლმე ბოლომდე. ბოლოს, ვინც აქამდე დარჩით, მინდა იცოდეთ, რომ ამ ვიდეოში თქვით რაღაცა ისეთი, რაც არ შეესაბამება რეალობას, ანუ მოგატყუეთ და ვინც ამას დაწერს თუ რა ვთქვით ესეთი, იმ ადამიანს შეიძლება რომ მოიგოს საწვავი სოკარისგან 100 ლიტრი პრემიუმი. აბა, დროებით.